საქართველოს ხარისხის ასოციაციამ 2014 წელს ხარისხის ნიშნის აქტიური გამოყენებისთვის 12 კომპანია დააჯილდოვა. საახალწლო მიღება ლაღიძე გალერეაში გაიმართა. კომპანიებს, რომლებიც წლის განმავლობაში აქტიურად თანამშრომლობდნენ ხარისხის ასოციაციასთან, სპეციალური სერტიფიკატები გადაეცათ. დაჯილდოების შემდეგ ხარისხის ასოციაციის ხელმძღვანელმა სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. ერთ-ერთი პროექტი, რომელსაც ასოციაცია უახლოეს მომავალში დაიწყებს, Smile Service-ია. პროექტი მომსახურების გაუმჯობესებას ითვალისწინებს. ღონისძიებას ხარისხის ნიშნის მფლობელი კომპანიების წარმომადგენლები და საქართველოს ხარისხის ასოციაციის წევრები ესწრებოდნენ. ჩვენ გამოვარჩიეთ 12 კომპანია, გადავეცით მათ სპეციალური სერტიფიკატები, დაჯილდოები და მიგვაჩნია, რომ მომავალი წლიდან ამ მუშაობას ჩვენ გავააქტიურებთ. შეგახსენებთ, რომ 130-ზე მეტ კომპანიას აქვს ხარისხის ნიშანი მინიჭებული და აქედან უმრავლესობა იყენებს აი ამ ხარისხის ნიშანს. დღეს კორძაეთის საადვოკატო ბიურომ მიიღო პრიზი ხარისხის ნიშნის აქტიური გამოყენებისთვის. ჩვენ უკვე მეორე ციკლია ხარისხის ნიშნის მფლობელები ვართ, ერთადერთი იურიდიული კომპანია და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხიანი მომსახურება, პროფესიონალიზმი და ამიტომ ესეთი აღიარება ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა.